უკვე ღანშდობის საპირდაპირეთში მედია კავშირი ობიექტები, მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გაცემას ღამის სტუდია. ჩვენი გაცემის მორიგი სტუმარი გახლავთ პოლიტოლოგი ირაკლი გოგავა. მოგესალმებით. მოგესალმებით, ნინო, მადლობა მოწვევისთვის. Da, საუბარი მან დავიწყოთ თურქეთში მიმდინარე მოვლენებით. Სწორედ თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი ჩემი რესპონდენტი, რომელმაც გაახმოვანა, რომ ერდოღანის არაგამარჯვების შემთხვევაში სერიოზული გამოწვევების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ ჩვენ და მე დაგეთანხმეთ, იმიტომ რომ იყო ამაში სამწუხარო ლოგიკა. ჯერჯერობით 52 და 15 აქვს 1 საათის წინ მომწერეს და 57 მე მგონი ამერიკულ კანდიდატს. Da, mai întâi roțiat mă vom pune brațul dat ca Erdogan să gulșe mat că Europa. Dar le-am bivri meti n-am unde găba. Mai întâi răsăvș, tu care ai situat? Tu care vizi gulșe mat că Europa am șem tu evaș. Mi-e vesel de tu care s-a mai urmărit să nu tu care te-ai numit Europa Mihai Acolme. Turcii ce matlas nu știu la niar ce unde bicătar da, zmei ule turii co, pirole turii tot cum mai Erdogan ma moigo magram da calda 1% ხმების პირველ ტურში ვედაესრულებინა და ბოლო წარწუთების მონაცემებით სანამ თუ გადაცემა დაიწყებოდა ერდოღანი ლიდერობს ისევე როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით ასევე სახელისუფლებო მედიის და ასევე ოპოზიციური თურქული მედიის მონაცემებით ერდოღანი წინ არის. ნათურილია დაახლოებით 98%. აი ზუსტად 52.15 და 57.85. რაც ნიშნავს იმას, რომ ბრძოლა მეორე ტურის წინ მიდიოდა ძირითადად ეგრეთ წოდებული ნაციონალისტი ამორჩევლის გულებისთვის. Mesame candidate pirul turșii vin si cu Sinan Oghani, robelit țarmășobit Azerbaidjanelia, man mi go hutim teli ori procenti, da man mi go ziritadat naționaliste bis hmebi. Și să vă amizat, mohta meore turisti, Erdogan Sadam, Sinan Oghan Shoris, Oghan Shoris, შეთანხმება და ოღან მოუწოდა თავის მომხრეებს ხმა მიეცათ ერდოღანისთვის ხარი დაეჭირათ. თუმცა ასევე იყო ბრალდება ერდოღანის ოპოზიციის მხრიდან, რომ ილჰამ ალიევი აზერბაიჯანის პრეზიდენტი ჩაერია ამ საკითხში და მან სთხოვა თუ მოსთხოვა მესამე კანდიდატს, რომ ერდოღანისთვის გადაემისამართებინა თავისი ამორჩეველი. რუსეთის მიმართაც იყო, ხო? ასევე იყო, დიახ, ასევე იყო საინტერესო მოვლენებია მეორე ტურის წინ ორი კვირის განმავლობაში. რუსეთმა პრინციპში რუსეთის პროპაგანდამ აირჩია მხარე, ერდოღანს დაუჭირეს მხარე ირიბად, რა თქმა უნდა. თუმცა მათი ანალიტიკა წერდა, რომ ჩვენ გვაწყობს, რომ ერდოღანმა მოიგოს. ესეც ბუნებრივია ხა ამას. ხო, იმიტომ რომ ბუნებრივია იმ გაგებით, რომ ერდოღანს აქვს ეს შუამავლის ფუნქცია, ნატვირთი, ნაკისრი უკრაინას და რუსეთ შორის კონფლიქტში და ის არ ერევა რომელიმე მხარეს განსაკუთრებულად. მათაც რუსეთს ოფიციალურ რუსეთსაც აწყობს დაუშვათ ერდოღანი, ხო, რა მიზეზები? თუმცა ყელიჩდაროღლუ არჩევნებამდე აკეთებდა საკმაოდ მკაფიო განცხადებებს, რომ თუ მე მოვიგე, მსოფლიო ნახავს, რომ ნატო, თურქეთი ნატოს რეალური წევრია. რაც მხოლოდ ერთ გულის ხომდა, რომ ის გააქტიურდებოდა. ხო, და სწორედ ამას გულის. კონფლიქტის შეიძლება თურქეთი გამხდარიყო კონფლიქტის მხარე. ეს უკვე ჩვენთვისაც იქნებოდა დიდი საფრთხე, ვინაიდან რომ და გავაანალიზოთ საქართველოს თუ ომში ჩართვის სცენარს, გრძელვადიან ომში ჩართვის სცენარს, მხოლოდ ერთ შემთხვევაში აქვს გამართლება, თუ ეს მყარი სახმელეთო დერეფანი იქნებოდა თურქეთის გავლით. Საიდანაც შემოვიდოდნენ დაქირავებული ჯიჰადისტები, მოხალისეები, პროფესიონალები. Არა საქართველოს ინტერესით, არამედ ისევ რუსეთთან, ხო? რუსეთთან საზღვართან, ხო? ხო, არა საქართველოს როგორ ახლა საქართველოს არმია თუ დამარცხდებოდა რუსეთთან ბრძოლაში, ამ შემთხვევაში პარტიზანული ომის მრავალწლიანი პარტიზანული ომის ეს გამორიცხულია, ხო? ჯერჯერობით გამორიცხულია. ახლა გამორიცხული არაფერი არ არის, მაგრამ ერდოღანს მტკიცედ ჟერა, რომ თურქეთი
ma unda șeinarčunos metna klebi neutraliteti am aset cam complicci nerad scoate șuris ai mapati ta ehe montere sankaridan ro Erdogan ma gaimarjo ki batono gaimarjo Erdogan ma da ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი არის ეს წარმატება ro Erdogansa da ჩვენს ხელისუფლებას შორის ნორმალური სამუშაო ურთიერთობებია თუმცა არის ასევე მეორე ფაქტორი. Ხო, მე იმას დავამთავრებდი, რომ რუსეთს ესე კელიშტა როღლუს მეორე კანდიდატის შტაბიდან გაისმა ბრალდება რუსეთის მიმართ, რომ რუსეთმა პირდაპირ არა, მაგრამ ირიბად ჩაერიაო ჩვენს არჩევნებში, რადგან რომ მათმა პროპაგანდა მიმუშავა იმაზე, რომ რუს ტურისტებს შეეკავებინათ თავი თურქეთში მგზავრობისკენ, მგზავრობისგანო. Რამაც დააზარალა ჩვენი ტურიზმის სფეროში დასაქმებული ბიზნესმენები და მათ წავიდნენ და ერდოღანს მიცეს ხმა. Ai dreptul să-ți informația ca camovida. Ruha turkebi, tebi, Andro, rusurile turismi, sunt șlovane, samete milioane rus turisti, ce adesea, colț le urat, nu, sau ce mai zice, nu, ce miliarde de zile la parakirat, fondam șlovane, ne bismi recuerne, spui, da, ce întâlnam de neaș, ce model, magram. Ați ce am văzut și sunt mișlovani, am tot beus credite biac, s-a stumrat biga, că te strălți cafe, bi mă ați scos dacă la ce mă s-au lizgare și Europa, Europa, dar când e în DNA, am văzut, ormuz, ormuz, da, tieta se adă mie, nici am văzut. Da, mă rusesc, în ce întâlnă, fit cum este milion, nici am văzut, da, metiți. Dacă prene bi s-a adăugat, asta ne-a dat, albat, șeriba, nu milion, n-a fost gaste, se rusesc. Am văzut, tu s-au vrut, prene bi s-a adăugat. Turcăți la cehe bari meure, o zelua de ani, holot proiecte, greți o de buli, didi turani, haraze, mi dis, ți-i te-a dat discuția turcăți și gnit, ai am kilicitar o uzda, el doar în spana ca și ori. Da, este ambuli de an care mai ți-i te-a dat liberale biserice. Liberale biserice. Magra vase, mi dis, în jeluba, raze, esaris, turcăți constituție, samuzda meuse muhli, s-a dat seria, rog. Ნებისმიერი თურქეთის მოქალაქე, რომელიც ცხოვრობს თურქეთის ტერიტორიაზე, მიუხედავად მისი წარმოშობისა, არის თურქი. Ეს არის ის ძველი მიდგომა, რომელიც კონსტიტუციაში არის და ამას მხარს უჭერს ეს კილიჩდაროღლუ და მისი ბანაკი. Ერდოღანი კი ამბობს, რომ ჩვენ კი ესეთი მიდგომები იყო, მაგრამ ჩვენ ყავს ეთნიკური უმცირესობები, ჩვენ ყავს ლაზები, ჩვენ ყავს ქურთები, გურჯები, სომხები, ბერძნები და ასე შემდეგ. Ანუ აქ რატო არის ამ მიდგომაში ესე სიმწოვე რატო აქვს ამ ორ მიდგომას? Პირველი ის, რომ ეს არის დიამეტრალური განსხვავება, რომ ესე იგი, კილიჩდაროღლუს ბანაკი ითხოვს, რომ ქემალ ათათურქის გზა გაგრძელდეს, რომელმაც დაიბარა, რომ თურქეთი მხოლოდ ევროპისკენ უნდა წავიდეს, მაგრამ არის მეორე მოსაზრება, რომელიც აი დაუთოღლო, ესე იგი, ეს არის ნეოოსმანიზმის აღორძინება. Osmanetis imperia, რომელიც აკონტროლებდა თავის დროზე მთელ ჩრდილოეთ აფრიკას, მთელ არაბულ სამყაროს, საქართველოს დიდ ნაწილს, და გავლენები ჰქონდა შუა აზიაში, ყირიმი, ჩრდილოეთ კავკასია, ბალკანეთი, სარაევომდე ჩავიდნენ. Ანუ უზარმაზარ სივრცეს აკონტროლებდნენ, რომ აი თლათ ეს სივრცე კი არ გააკონტროლონ, არამედ შექმნან მოდერნიზებული ნეოსმანური სივრცე, ოღონდ დაფუძნებული თურქულ ენოვან სახელმწიფოებს. Ხა ვინ არის თურქულ ენოვანი სახელმწიფოები? პირველ რიგში ეს არის თურქეთი თავად, შემდეგ აზერბაიჯანი, შემდეგ ცენტრალური და შუა აზიის რესპუბლიკები და ბოლოს თავდება ეს სივრცე. Გარდა ამისა, რუსეთშიც ეს ბაშკორტასტანი, თატარსტანი და სხვადასხვა კიდე ხალხები და ბოლოს ეს უიგურები ჩინეთში. Ეხლა ეს ძალიან საშიში რამდენ რეალურია ეგ ეს თორე საშიში ჩვენთვისაც ძალიან პრინციპში ჩვენთვის საშიში რომ მოდის თურქეთიდან მაგრამ ხოიცით ყველა უმცირესი რომელი ეს სივრცე რო შედგეს საიდან მოდის ეს სივრცე რო შედგეს ამისთვის აუცილებელია უბრალოდ სასურველია მათთვის იდეის ავტორებისთვის რომ
Bmai cos mutelian atano dat scabul Istanbul iden am torabul iugoram de sahmele tu bmai cos tesa seti bmara de tesa de scat scotele sa cat vozda somchetis mir. Amitom midisam zangezul is coridor ze uzarmazari ta perispireba. Romanșit iranicki chiar tot, da Iran ma pierde pe gândul să cadă rozangezul ze ramiro moxtes mai armei chiar și modivaro da sa tsavat. Da est scueta Carcolul se percepe să achete, să nu simți să am făcut strategiul tău, să zic, mod scoate. Tunța, ce zice Robite, sunt holot. Ideea magra, matul cu ce am ocalit, bez turcul de numai să hanțe pot asamblea, ce am ocalit, boli samite, bei marteba, mis am idei, sarmateba, da, mo kide boli, ikneba, or factor. Pirueli, rogor dasrulდება Ruset-Ucrainis omi, anu randomat tslieri gamova Ruseti am konfliktidan. Kai, gamvikhilot, gamovida tslieri Ruseti am konfliktidan. Kvam shemtkhovshi Shua Azis Respublikebi da Tsentraluri Qazakheti, tsalsakhat aircheven Rusetis vektors, da printsipshi amarchev es archevel mat urchevniat kidevats, vinaidan akhla polo 2 saukune Rusetan arian. Și ce au liceri Jobsu am principitat să... Te uși scoate scola pe real mă câteva de rat. Da, aici hra mai este magalitat a glumze, tirkmi scola uclebli, centralul de șoază este Republica Bisehamzonele, ce au vitne, am deni liderii Madgan Arazus, ce au luat hra mai este. Cam ar trebui să... Am deni tak, să am zis, ce s-a zleblubat, dar ușuat, trebuie să am situația și cam ar trebui gândit. Ac problema are, locomotivi, schadia, rusețe, bobt. Turcia este o problemă a lui Israel, mas araux energeticului resurse s-a putut. Roza Osmanlec imperia da ișala, mașinile sunt autobice, e ucoi, e ucoi, tema, da, industria e ucoi, da, ucoi, e ucoi, da, autobice, da, ucoi, da, smagram, parcul, da, ucoi, da, ucoi, da, mat, verdaițves. Kirkuk izda Mosulis teritorie, bida verda i tove si se nim, tolu Kirkuk izda Mosul, še saris čudilo et Iraqi. Sada zu zalian bevri nautobia, da Kirkuk izda magali tat me Iraqi muša ovdje, da Kirkuk izda nautobia ali sametre, sametre si hrmeze, mislim u poveba, i orijeta zrvacal smagali tarot sa me uki, kao i nežde voda nahavari dolari. Hoda, a jesro da je tove bi na to mlado Turkeps. Tavis droze. Apoi, tu ești turketi, hegemonic, ahteboda, real, ratmagram, energetic, ulisi, duhčire, problema s kmida, colotis, turketi, imtoro, energie, rocat, zvidie, și ni sa koneli, arali, simderat, concurentul, nariani, bevri, harđigak, sahamce, posșena, honda, humanitarul, spero, džari, asešen. Da, rusetic, ehmareba, Erdogan, rost, energetic, uli, si duhčire, dazli, strogo, ehmareba, ehmareba, ori, milsa, denigavi, deșa, uzgoze, Cisperi nakadi da ide meore sahel da Cisperi nakadi da stream blue stream trials to igive. Nu mogu tori na da sadeni karda misa Irani den ari gasadeni karda misa Iraqi den atsari gasadeni da Sakartvelo den anu Azerbaijani Sakartvelo den tsaris gasadeni. Anu Turketi gadaiqse erdgvar khabat. Ekhla tu tvorstebi Israel den sundat gamoqvana. Undodat Qatari dan gasadenis gamoqvana da amit romlis cina amdegi iqo Siria da Siriashi imito daiqo isas daiqo samokhalako omi ro es marshruti gadaketeliqo. Turketma tvitonats sheidzina gemi ro mzveravi gemi romelits burgavs zvashi navtobze da gazze da da sadgats sinoptan то шавиз гус акваторияши и повес диди бараги асеве газис ме аман гамичина легитимуре ечвиро егеба ჩვენ რო გაუბურღოთ ჩვენთანაც აღმოჩნდეს შავ ზღვაში და სხვადასხვა ამაზე ბადრი პატარკაცშვილი მაგალითად მე მესაუბრა თავის დროზე რომ აი ფოთის და ურეკის მონაკვეთზე შავ ზღვაში არის გაზი და მას ყავდა ვიღაცები ჩამოყვანილი არ ვიცი როგორ გამითარდა ეს შემდგომში მოკლედ აი ეს ენერგეტიკული თანამშრომლობა რუსეთის და თურქეთის თანაც მიაღწიეს შეთანხმებას $22 მილიარდი ეს შეთანხმებით რუსეთი უშენებს ანკარას ატომურ ელექტროსადგურს აკუიში აკუი არის, ნუ ტერიტორიას ქვია და 4 ბლოკისგან შედგება $22 მილიარდი, თანაც რუსეთი თვითონ იხდის ამ ფულს,
ისე უშენებს Rosatomi და შემდეგ tarifში უნდა ჩაიდოს ეს რუსეთის ინვესტიცია და რო tarifიდან ამოიღებს რუსეთის სადღაც 20-25 წლის განმავლობაში. ეს არის, მაგრამ ნუ მაინც რეალობაა. ხო, ნუ სამაგიეროდ იმ 20 წლის გავლის შემდეგ უკვე ატომური ენერგია ყველაზე იაფია პრინციპში რაც არსებობს, კონკურენტი არ ყავს გარდა პოტენციური კონკურენტისა თერმობირთვული სინთეზის ენერგიისა, რომელიც მართლა ჯერ არ იციან და უახლოეს 10 წელიწადში ალბათ რა მოხდება ამ მხრივაც, მაგრამ ატომური ენერგიას ალტერნატივა ნამდვილად არ აქვს სიაფის და მოხერხებულობის თვალსაზრისით, თუმცა ეკოლოგიურად საფრთხე არის, მაგრამ სხვადასხვაგვარად გამოიგონეს ახალი ტიპის ატომური სადგურები, რომელიც არის შედარებით პატარა, არის აი თქვენი სტუდიის ხელა, ოღონდ ეს იმალება მიწაში და მუშაობს უკვე გამოყენებულ ატომურ სადგურებზე, უკვე გამოყენებულ ურანზე, ანუ შედარებით დაბალი, ხო, ამას დღეს ესე იგი ყრიან როგორ ასაწყობებენ გარკვეულ ადგილებში და ამ დროს თურმე მასში კიდე კვლავ უამრავი ენერგია, რომლის გამოყენება შეიძლება და სომხეთი განიხილავს ფოთაშორის ერთი ესეთი 160 მეგავატიანი სადგურის ჩადგმა დადგმას, იმიტომ რომ მეწამორის ატომურ სადგურს გაუვიდა ვადა უკვე, ხელოვნურად გაუზარდეს ექსპლუატაციის ვადა და ამერიკელებმა გამოიგონეს ესეთი მოდულები და ეს ავარიის დროს არ არის სახიფათო, იმიტომ რომ უკვე სარკოფაგში მიწისქვეშ იდება ეს ყველაფერი და ავარიაც რომ მოხდეს, ეს სარკოფაგი ჰერმეტულია და რადიაციის ისედაც დაბალი რადიაცია გამდიდრებული. ეს ისეთ გავრცელება ფაქტო არის. ამიტომ ეს ჩვენთვისაც შეიძლება მომავალში საინტერესო იყოს, ჯერ ნახოთ როგორ გაამართლოს. ხო, როგორ გაამართლოს. ხო და აი ესეთი პროცესები მიმდინარეობს, ანუ რუსეთ-თურქეთის ფლირტი გაგრძელდება, თუმცა თურქეთი ახერხებს, რომ რუსეთთან ესეთი ურთიერთობა კონდეს, მაგრამ ამავე დროს უკრაინას მიაწოდოს იქ უპილოტო საფრენი ობიექტები, ბაირახტარები, ჯავშან ტრანსპორტიორები. აი ეს როგორ ხდება, დავუშვათ, როგორ რიგდებიან, ხო ამას ხომ მაინც მორიგება უნდა, იმიტომ რომ თუ ხარ შენ დამოკიდებული და ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ამ ატომური ელექტროსადგურის მშენებლობა და დავუშვათ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე რუსეთთან ურთიერთობა. ალბათ შეთანხმებულები არიან, იმიტომ რომ ესე ხო არ შეიძლება ვაში მინაშე გამოთქმა. კი, ალბათ სავარაუდო თურქებმა რუსებს უთხრეს, რომ ჩვენ ვართ ნატოს წევრი და ნატოს ეგიდით გვაქვს გარკვეული ვალდებულებები. ამიტომ ამ ჩვენ ვალდებულებს ჩვენ შევასრულებთ, მაგრამ არა იმდენად ლეტალურს, რომ ხო, რომ სერიოზული პრობლემები შეგექმნათ, ალბათ. ხო, ალბათ რაღაც ეგეთია. ხო, და ახლა 100 დრონით ნაკლები, 100 დრონით მეტი, ნუ რუსეთისთვის არ არის სერიოზული პრობლემა. და რომც იყოს პრობლემა, ახლა თურქეთი სუვერენული ქვეყანაა და ნატო ნებისმიერი ორგანიზაციის წევრობა გულისხმობს გარკვეულ წესებს რომ დაემორჩილოს. ასე თუ ისე რუსეთისთვის ერდოღანი უფრო მისაღებია ამ ეტაპზე ვიდრე. კი, რა თქმა უნდა, ცალსახად, იმიტომ რომ სამხრეთი რა ელოდებოდა მას, ხო, აი მოდი ახსნა და უშუალოდ ეს პროამერიკული, ეს ლიბერალური თუ გამოიმარჯვებდა, იმიტომ რომ როგორც მომწონს. ჩემი აზრით ისინი გადაეშვებოდნენ ომში, ერდოღანმა გააკეთა განცხადება, რომ მას თხოვდნენ ყირიმში სადესანტო ოპერაციის განხორციელებას და თურქული ფლოტის ამაში გაგზავნას. ასევე თხოვდნენ პირდაპირ ჩართვას ომში და ამას რაც თურქეთი რა თქმა უნდა ჩვენი პირველი პირები გამოვიდნენ და პირდაპირ თქოს რომ გთხოვენ ომში ჩართვას. ანუ თუ თურქეთის და საქართველოს ომში ჩართვას იყო დაგეგმილი. თუმცა ნუ ამ ხელისუფლებებმა ამაზე უარი თქვეს, რითაც დაიმსახურეს რისკვა და აგერ მარტში ჩვენ ვიხილეთ მათი ჩამოყირავების პირველი მცდელობა. ახლა შემდეგი მცდელობა სავარაუდოდ იქნება გაზაპ შემოდგომაზე, როდესაც კანდიდატის სტატუს გვეკუთვნის, მაგრამ დიდი გვეკუთვნის, მაგრამ არ გვეკუთვნის. ხო, ანუ გვეკუთვნის, მაგრამ სოვიეთ რევოლუციის გამო და აი ეს მინდა გითხოთ, პრინციპში ეს კანდიდატის სტატუსი არაფერს არ ცვლის, გარდა იმისა, რომ ჩვენ არ ვიცით რა ვალდებულებები მოყვება ამ არაფერს, ხომ? და რაში ჭირდება ხელისუფლებას ეს არაფერი? იმიტომ რომ რევოლუცია არ მოხდეს და თუ ისე არის უკვე საქართველოში მდგომარეობა, რომ ამის გამო შეიძლება მოხდეს რევოლუცია, მაშინ ცოტა სხვა მოცემულობა და არ არის ეგეთი ვითარება, ირაკლი. ამას ვერ მოყვება რევოლუცია, იმიტომ რომ აი თქვენ საუბრობთ პლებისციტზე, ჩვენ თავს ვეკლავთ, რომ რეფერენდუმი კონდეს საშუალება, იმიტომ რომ რეფერენდუმს მაინც სამართლებრივი უფრო ისეთი ძალა აქვს მოქმედი. ხო, როგორ ფიქრობთ?
ვფიქრობთ ახლა მართლა ესეა რომ კანდიდატის სტატუსი დაუშვათ თუ არ მოგცენ აქ მოხდება რევოლუცია ეს ერთი და მეორე მე მაგალითად ხო აი ამ ფრენების აღდგენის და რაღაცა ცოტა ისეთი ღარიბაშვილის ცოტა ისეთი მკაცრად და სახელმწიფოებრივი ღირსებით გამოსვლის შემდეგ უფრო მოგცემენ იმიტომ რომ ხო იცი როდესაც სულ პოზაში ხარ და სულ ჩაცუცგული ხარ მაშინ ძალიან გთრგუნავენ და ახლა რაღაცა ახალი დაინახეს და შეიძლება უფრო მოგცემ მაგრამ აი ეს რატო წდება ამაზე კანდიდატ რომელიც არაფერი არ არის ალბათ მეთანხმები და ხშირად საუბრობთ ხო მაშინ ვის ვატყუებთ რა პოზა რაში მჭირდება ესენი დაждებიან ახლა და დასავლეთში პრაგმატული ხალხი არის ყველა ისინი ფულს არ დახარჯავენ ამ რევოლუციურ სცენარებზე ისინი დაждებიან და შეისწავლიან ვითარებას ადგილზე საქართველოში მათ შეიძლება თან შეესწავლენ ახლა საქართველოს ფსიქოპორტრეტი ცევის მოდელები სხვადასხვა სიტუაციაში, მათ შორის კრიზისულ სიტუაციაში. მე ვიცნობ მაგალითად ადამიანს, რომელიც არის რომელიც მუშაობდა მაგალითად პენტაგონის ფსიქოლოგიური ომების დივიზიონში. მე როცა ვკითხე რა შენი ფუნქცია რა არის, სანამ პენტაგონი ანუ ამერიკული ჯარისადმე შევა, ჯერ შევდივარ ჩვენ. Psihologiile ce se iasau, eris cevis modelebi, savarau do scenarii dros. Dar holot ce am de ce des ugoi armie. Anu tom, e scola peri matul. Dar cevis modelebi și mapa te alca e da igile, scola peri ce des. Cevis modelebi și rom, ra magalta Siria, magalta Iraqi. Ora, du, ai saluben, si suste, eris complexe, sa i razeșeli, ba camovi, ki dot razeșeli, ba. Ritimovat cot, rogori, hoda. Საქართველოს ზე არის ახლა საქართველოში რა რა პირდაპირ შევაფასოთ ახლა მაყურებელს არ ეწყინება პროვინციელი ერი ვარ ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს ის განვითარება კი რა თქმა უნდა ყოლია ელიტები ყოლია ბოლო აღწევლების განმავლობაში გამოჩერდა ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენთან აი ეს ევროპელობა გვინდა აი ამას ნიშნავს ეს გოიმობაა ხო ამას გოიმობა და პროვინციელი მაგრამ ეს ბევრს უნდა თქო მაგას გეკი აი ეს არის კომპლექსი ევროპელობა კი არ უნდა გინდოდეს ქართველობა უნდა გინდოდეს, კავკასიელობა უნდა გინდოდეს და შენი мама papa როგორც მოგიტანა ის კულტურა, აი კულტურით უნდა იამაყო ეს უნდა გინდოდეს. ამათრო ევროპელობა უნდა ეს კომპლექსია და ამ კომპლექსი თავ დაჭერილი დასავლეთით. და ბევრია თქო ასეთი, მე მაგალითად ვფიქრობ რომ აი სულ ვიხსენებ გერმანიფიკაცია ეს რა სიტყვები დაგვიტოვა, მე ვარ ქართველი და არავითარი მაშა სადამი, ხო? დიდი ქართველი იყო. დღეს ბევრი და ისევ დასავლეთ ოფიციალური დასავლეთის ქცევიდან გამომდინარე, დღეს ბევრი ფიქრობს ესე რომ მე ვარ ქართველი და არავითარი მაშა სადამი, მაგრამ შექმნილია გესმის ის რომ თურმე ბევრს უნდა და არც ესე არის, თუ ბევრს უნდა, მაშინ მოგწე რეფერენდუმის ჩატარების უფლება. არა, ნახეთ როგორ არის. აბა როგორ არის? ესე იგი, საქართველოში არ ხდება რეალური ინფორმირება ადამიანებზე, ბოლოს ხანს დაიწყო. რას ნიშნავს ევროკავშირის წევრობა? მართლა აპირებს თუ არა ევროკავშირი ჩვენს მიღებას? რა უნდა მიიღოს საქართველომ ევროპა რომ მართლა აპირებდეს ჩვენს მიღებას? აი ამაზე კონძულოვნად ისმის ფრაგმენტული საუბარი. ანუ ხალხს რო კონდეს ინფორმირებული არჩევანის საშუალება, აი ის სოციოლოგიაც სხვა სურას დადებდა რა. ხალხს ამის საშუალება არ აქვს. ხალხს ეუბნებიან 90% ტელევიზიებიდან და მედიიდან რომ ევროპა ეს არის ჩვენი საუკუნოვანი უცნობი და ასე შემდეგ. აი ეს რო 90% там ეს როცა ძალიან გატყუებს. ამ დროს ეს არის დიდი ბლეფი. რა თქმა უნდა, ევროპა არაპირებს ჩვენს მიღებას, რო აპირებდეს აუცილებლად დაიწყებდა ჩვენი ეკონომიკური დონის ნელ-ნელა წამოწევას, რო გაუთანაბრდეს ევროპის ყველაზე მინიმუმე, ყველაზე ღარიბი ქვეყნების დონეს, რუმინეთს და ბულგარეთს, მაგრამ ამას არ აკეთებს პირიქით ჩვენს სარგებელს ნახულობს. იგივეა ნატოც. ეხლა ნატოში რომ მიგვიყო, კი, იდეალური იქნება, ესე იგი, დაცული იქნება ჩვენი უსაფრთხოება ნებისმიერი მომხდურისგან. მაგრამ არის რა გითხრათ ირაკლი რამდენად დაცული ვიქნებით ნებისმიერი არა ამის რეცეპტი თავის დროზე თვითონ პუტინმა თქვა ჩვენ სულელები არ ვართ ნატოს ქვეყნებს ჩვენ თავს არ ვესმით ბალტიისპირეთის ქვეყნებზე საუბრობთ იმიტომ რომ ბალტიისპირეთი ეს არის ნახეთ აღმოსავლეთ ევროპა და საქართველო მე აგიო თქვი ხო ეს არის რუსეთის ნატოს ქვეყნებს არ ვესმით არა ერთი რამეზე შევთანხმდი ნატოში რო იყო საქართველო თავს ვერავინ ვერ დაგვესმოდა მაგრამ ყველაფერს გააკეთებს ნატოში არ შეხვდები მაგრამ ახლა ნახეთ ესე იგი თუ ჩვენ ნატოში შევედი და თუ უკრაინა ნატოში შევედა
ჩვენ კარგავთ დასავლეთისთვის მთავარ ფუნქციას, რომ ვიყოთ ეს რუსეთის გამაღიზიანებლები, რუსეთთან ეს საომარი კონფლიქტური სიტუაციები და ასე შემდეგ. ამიტომ დასავლეთს ეს არ ჭირდება, ანუ დასავლეთს არ აქვს ამოცანა ის, რომ შენ ნატოს წევრი გაქხადოს და დაგიცვას გინა თუ არა, ესე იგი ნიავი არ მოგეკაროს. მას ჭირდება შენ რუსეთის წინააღმდეგ და ნატოს წევრობა კი ასეთ ბერკეტად გამოყენებას გამორიცხავს. ამიტომ აქედან დასკვნა ევროკავშირი და ნატოში ჩვენი წევრობა არის ბლეფი, რომელთაც გვატყუებენ და ამ მოტყუების პროცესში ბევრი სარგებელი აქვს ჩვენგან ამ ძალებს. Ხალხის განწყობებს რაც შეეხება. Ხალხის განწყობებს კიდევ ერთხელ მეორებ, თუ ექნებათ ინფორმირებული მსჯელობის საშუალება და აზროვნების, ამ შემთხვევაში გაცილებით ნაკლები დაუჭერს ხარს. ასე, მაგრამ არის ასევე ერთი ფაქტორი, 300,000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს ევროპაში. Ბევრი მუშაობს რამდენიმე თვით წავამერე ჩამოვა და ასე შემდეგ. Ანუ ეს 300,000 ადამიანი მინიმუმ ორ ადამიანს ინახავს აქ საქართველოში. Ეს გამოდის, რომ ჯამში თითქმის ესე იგი მილიონამდე ადამიანი გამოდის. კარგი, და რუსეთში რამდენია? თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას ევროპა უყვარს და ბევრი ხედავს იქ რაც ხდება და ბევრს მოსწონს, ბევრს არ მოსწონს. ანუ იქაც შეიძლება იდეოლოგიური ისეთი შეუთავსებლობა გვაქვს, რომ ეს თუ ევროპა თვითონ არ მიხედავს ამას ოფიციალური დასავლეთი, მანამდე ჩვენ პრობლემა არის. ის მე ვხედავ პრობლემას, რომ სახელმწიფო 50 წლის განმავლობაში ვერ შექმნა ერთი სანდო სოციოლოგიური კვლევის ცენტრი. ეს არის სერიოზული პრობლემა. ესე იგი, ან კონტროლდება უცხოელების მიერ, ან რომელიღაც პარტიის მიერ და არც უცხოელების უნდობა შეიძლება და არც პოლიტიკური პარტიების საქართველოში გამოცდილება ამას გვაჩვენებს. აი, პლებისციტი ჩვენ რომ საუბრობდით, ხო, და ეგ წარმოაყენეთ იმ შეხვედრაზე, რომ პლებისციტი აუცილებელია. მაშინ აი რას მოგცემთ ეს პლებისციტი? არა, პლებისციტი რა იცი, რა ბლეფი, თუ ბლეფია, ბლეფი უნდა გაშიფრო ბოლომდე. ანუ მიყვე ახლა კანდიდატის სტატუსს რომ მივიღებთ, არც არაფერს არ უკარგავთ პირდაპირ თქვათ. Მაგრამ თუ ჩვენ თავად ვერ ვთქვათ, რომ არ გვიდა კანდიდატის სტატუსი არ მივიღოთ, მაგ შემთხვევაში შეიძლება ქვები მოგხვდეს თავში. და რატო მოვიხვედროთ ეს ქვები თავში, როცა შეიძლება მოდი ვითქვათ, ხო, რომ მეკუთვნეს და მომეცე, თუ არ მაძლევ შენი გადაწყვეტილება. აი, ეს სწორი სტრატეგია აქვს არჩეული ღარიბაშვილს ამ შემთხვევაში. ამჟამად მე მომწონს და ვეთანხმები ასეთ მიდგომას. Და თურქეთზე რომ მოურჩეთ ახლა საუბარს, ანუ რაღაც ცუდს გადავრჩით, მაგრამ ცუდი გამორიცხული მაინც არ არის, იმიტომ რომ ყველა სახელმწიფო ფიქრობს თავისი ინტერესებისთვის. რატომღაც საქართველო ვერ დადგა იმ დონემდე, რომ თავისი ინტერესებისთვის იფიქროს. აი, ეს არის პრობლემა. Და რაგან ალბათ ხელისუფლების სისუსტე განაპირობებს ამას, და ის რომ ხელისუფლება ხალხისკენ, აი ძრა, ხელისუფლებას არ აქვს იმედი ხალხის, ქართული ხალხის, და ეს არის პრობლემა. და ეს ყველაფერში ჩანს ირაკლი. ხალხსაც ახლა, როცა ხელისუფლება არა აქვს იმედი ხალხის, ხალხსაც აღარა აქვს, ხო, აღარ ჯერა ეგეთი ხელისუფლების. იმიტომ რომ დაინახა ამ ხალხმა ეს ბევრი რაღაცები ამ 10 წლის განმავლობაში, ხო, ძალიან ბევრი ცუდი რამ მოხდა. კი, რომირო არ არის დიდი მადლობა, მაგრამ ეს არის რაღაც იშვიათი გამონაკლისი, როცა ჩვენი ინტერესები ერთმანეთს ემთხოვა. არც მათ უნდა დომი. ძალიან დიდი მადლობა მშვიდობისთვის, მაგრამ ცხოვრება ხო გვინდა ირაკლია რა, ამასაც აქვს მნიშვნელობა რა. ყველაფრით გვირთულებენ. არ არსებობს აგე მიწებზე საუბრობდით კიდე. ამდენი ხანია ფადიასლიზე ლაპარაკობენ ქართული ტელევიზია. ვინ კითხავს ფადიასლის? ჩვენ ნატოში აფხაზეთთან ერთად შევალ თუ არა? რა ისტერიკა მოაწყეს ახლა, რომ აი რუსეთი გვიბრუნებს აფხაზეთს და სამაჩაბლოს და მათ არ უნდა პუტინის დაბრუნებული? აბა რა უნდათ? Putin, aba vinde ubrunebs. ხო, თუ ფადეას ლერ კლასიკური ჯაშუში, რომელიც მსახურებს ინტერესებს, რომელიც სასაცილოა და ამ თემებზე კი არ ლაპარაკობენ. აი, მანდ ძინო, მთავარი პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რაც ღარიბაშვილმა მაგალითად აი 26 მაისის აღლუმზე თქვა, რომ კი ჩვენ დამოუკიდებლები ვართ და გილოცავთო, მაგრამ ეს არ არის საკმარისიო, არსებობს დამოუკიდებლობა და არსებობსო თავისუფლება, ანუ სუვერენიტეტი. აი, სუვერენიტეტი და ეს ამ ბრძოლის გზა გასავლელი. Look.
rog. Da, cum te se tocă, dar așa ceva. Da, cum e bine. Tavare problema e zare, cei nerați, cei nerăcat cu ei. Ezi mi tot ceva gola perde, u prometit, ro, cei nerăguac suverenul politic, sar mobi să șorle. Dar nu mă drăguie, sam caroși, roșii a fost. Suveren, sar tot suveren, te tu, cu zaleni, se tim cineva, hodre, sa, și în sar tot șorstu, sam atle specialiste, ha, da, i ciru, mă sar tot zirita, da, ha, ha, smu sa to ebeli. Ara, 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 la to, gola perși, dar rebite, ha, absolut, e suveren, te ti, ara, se vops. Absolut. Și riscul ne s-a apte, ha, i se hohe da urahte, ha, industrial Germania, da, Anglia, sa, ami s-ar da na, ha, ho, nu, an suleli, da, anarunda, da. Absolutul suverenitate, ca de arăsare. Arăsare. Oila cuecana, aeroși, are asutul de tocmai de ceuri cuecana, oila cuecana, romeli, țari, romeli, mesajul tășului suverenitate, ceuri, tavisi cel suverenitate, s-ar cum unda, tmops, am organizații, s-ar sărgăm. Asia e Europa și țari tășului suverenitate, asia gaeroși, convenție cu Robert Tebi, Israel se și cu scutau. Sau nu, absolutul suverenitate, ca de arăsare. Magra. Oila periare, ședere, biti. Magali, arsebobs cuecnebi, ori criteriumi tunda și pastesc, cuecane ramdenat are suverenul, ta uzi damu că de obicei. Pirul e saris economicuri, politici, țarmoibis unari, sacutari, dar mi-e ore e saris martvis, autonomiuri, anu damu că de obicei politicuri sistem. Amuri criteriumi, bidan, ce verba ca un pilot, verzi. Ești nici nu ai măsură, ci ai văzut dițilat gare martvaz. Da, ca micromanagement, în taurul bizdonez, horsil de bab, magram, e sa masa global s temem și s-a cartulos care sunt plebare, are suverenul lui Tavis Gadac Hotelele. Ratovac, am asta în sac, mai mitorul Tavis Droze și RTV, date și din Britanița, da, Europis, da, Savlet Europis, cu ECMEP și și emușau, da, egreț o de bune, Washingtonis consensus. Washingtonis consensus și emușau, da, Irvelat, America Levis Mier, Latinuri Americis, cu ECMEP și Tuis, imitorul soplu economic, ai se emoț obilor, cu ECMEP, am didare vericnem. Anu, tu, Xursul, Șenic, cu ECMEP, ai ecos didare, mașini, Șenzgar, Șemo, cu ECMEP, unde ai ecos. Odunav, șenze, odunav, an metar, șenze, tabeli, ganuitarebis, panairat, mat, martvis, sisteme, mat, controli, ca de cirde. Acum, ce vedro, șeuhedot, rahteba, Latinul America și Latinul America și am Washingtonis consensus politic, ca cu celibă, da, ești că samuțienț lebis bolodan, samuțienț lebidan u profesorat, da, trebuie de escort celibă, nu samuți celze metia, Latinul America, aia e americul, e gvit, uite, de bău, Washingtonis consensus. Acum, șeuhedot, am cu economicuri bedi eția, samuțliani, zis, șemdec. Ce vreau mi-i vrept, romari, ramdenime, matlac gamurceul, cuerana, romeris, țarmata bula ceilibă, ceait valus, esare Costa Rica, esare Uruguay, da, esare, mă credeți, omul cuerana, bie, trinidea, tot, obago, dragă, magram, danar, ce, da, Chile. Magram, danar, ce, Brazilia, Argentina, Venezuela, Peru, Ecuador, Guatemala, Honduras, Nicaragua, așa și unde. Nicaragua, Tlata Americul, cât mă s-ar mă buda, magram, imi atați. Ese ne are, da, hlop, tai trebuie unde, și eu rindu-ne scoare, economicul, parametre. Anu, rea, raz, es nici ne-au sro, is paradigma, da, is ce mă tava zeba, raci, unde a s-a ulit, mă, ca cu echete, am Washingtonis consensus, s-a hit, s-a hit, tot, mușeau, zima zero, an, condes nu luă, ne zrda, an, mizerul, zrda. Și să vă amintesc, este aici un tus meu rebel. Rați nici nu se Washington consensus. Este a vizit ruzega și pra Merkel, ma, englisel, ma, economist, ma, John Williamson, ma, da, i zi, ati puncte zgan și edgeba este programa, ma, gramoica, ziritat, ziritat, suitu, este ari pirveli, sa valuto, puli și mșili, puli și mșili cu ranași, pulii de pizzerie de jos, cu care se economie și am zis organizeba, s-a pulat să credeți o politică. Esaris, sahamțe pe struli ce au revlut la business și am sahamțe pe malul de gara că tu s-ar aperi, garda, da, zilita de harge, în bugete unde da harge, ce am dat sfoga, n-a trebuit bădgeare, da, infrastructura ze.
da, თავისუფალი ბაზარი, ანუ თავისუფალი ბაზარი ასე ნიშნავს, რომ იმპორტისთვის, უცხოეთისთვის იყოს თავისუფალი, როგორც კაპიტალის შემოსვლა, ასევე მათი საქონლის დაუყოვნებლივი შემოსვლა. აი, საქართველოს არის დამღუპველი რაღაც. ეს ხო, ყველასთვის არის დამღუპველი. ჩვენი კეთობით რომ. ახლა შევადაროთ და შესაბამისად ჩვენ ვერ ვითარდები. რატო კეთდება ეს? იმიტომ რომ შენ წარმოება, ხა სიმდიდრე გროვდება სამი რამით, რა, ეს არის ცოდნა, ეს არის ბუნებრივი რესურსები და ეს არის მრეწველობა. Ar arsebos simdidris mugroebis sva gza. Codna chven gauplanget განათლებას საშინაო დონეზე, ხო, აი, ცოდნას, აი, ხო. რაც ქონდა, ანუ საბჭოთა მემკვიდრეობით დარჩენილი ეს სერიოზული ცოდნა, ეს გაიფლანგა, ის თავები წავიდნენ და ბოლო მოხიკანები არიან. ხოლო დარჩენილი, რომელსაც ასევე არ ვიყენებთ, სახელმწიფო არ იყენებს მათ რესურსს. Შემდეგ ბუნებრივი რესურსები, ახლა კი რაღაცა გვაქვს, მაგრამ ისიც ყაიratიანად მისი გამოყენებაც არ ხდება და მესამე ეს არის მრეწველობა, ანუ შექმნილი პროდუქტი. ამას პირდაპირ გვიგრძელავენ სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი, ამ ორგანიზაციების მეშვეობით ხდება ვაშინგტონის კონსენსუსის რეალიზება. ამიტომაც ქვია ვაშინგტონის კონსენსუსი, რომ ეს ორგანიზაციების ჩვენ გვაქვს საშუალება, ნახეთ, თქვენ თქვით სუვერენიტეტობა, თავისუფლება, სუვერენიტეტი, მაგრამ ეს ყველაფერი დამოუკიდებლობით იწყება. ეს არის ფიქცია. აი ამ დამოუკიდებლობას სწორედ რეალურ დამოუკიდებლობას შეეწირა ზვიად განსახორი და ეს ამბობდა, ჯერ დამოუკიდებლობა, პირველი არის დამოუკიდებლობა და მერე მოდის უკვე თავისუფლება. ეხლა ჩვენ ნახე რა, როგორი დილემის წინაშე ვართ. ესე იგი, გამოუვალ მდგომარეობაში ვართ, გამოსავალი სად არის? გამოსავალი არის, რომ ხელისუფლებაში ან არსებულმა ხელისუფლებამ უნდა გადადგას პირადად მათთვის არის კონა ბიჯები და მიაღწიოს სრულ სუვერენიტეტს, მაქსიმალურ სუვერენიტეტს. მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიყვანოთ ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანი. ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანი არ არის ამ ვაშინგტონის კონსენსუსის ჩარჩოებში და ის აწარმოებს სრულად სუვერენულ და დამოუკიდებელ პოლიტიკას. იმიტომ რომ გამოსული არ არის, ხო? ეს დაშდა რა ფასად. ხეიდარ ალიევის პრეზიდენტი მამის წინააღმდეგ რამდენჯერმე იყო ჩამოგდების ცდელობა, მათ შორის სამხედრო გადატრიალება, ახსოვს პოლკოვნიკი სურად გუსეინოვი, შემდეგ ილჰამ ალიევის წინააღმდეგ რამდენჯერმე იყო ასევე და დღესაც სხვადასხვა ქვეყნებში ამზადებენ ოპოზიციონერებს, ვითომ ოპოზიციონერებს მისი რეჟიმის წინააღმდეგ და მაგრამ მიუხედავად ამისა მან ყური არ უგდო და ავითარებს ეკონომიკას ისე, როგორც შეესაბამება აზერბაიჯანის ეროვნულ ინტერესებს. აი ხო, ჩვენ გვაქვს ეს აზერბაიჯანის მაგალითი. თუ ჩვენ გავყვებით ამ აზერბაიჯანის გზას, ხალხისთვის ეს იქნება იდეალური, იმიტომ რომ აღარ იქნება საჭირო, რომ ქართველი წავიდეს და უცხოეთში მესამე ფაში იმუშაოს სადღაც. კარგი, აი როცა თქვენ შეიკრიბეთ 30-ში იყო, ხო? აი ეს მოთხოვნები თუ წაუყენეთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ნახეთ, ნუ აი როგორ თქვა, უკაცა ჯიგარი ალიევი, ყველასი როგორ უნდა გშურდეს. ჩვენ არ აგვაქვს რესურსები, მაგრამ ჩვენ სხვა რესურსი მოგვამადლა უფალმა. ეს არის ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ აბსოლუტურად არ ვიყენებთ. და ეხლა თუ არ გამოვედით და თუ არ გარისკა ხელისუფლება, აბა რა თქმა ეგეთი ხელისუფლება. აი ცეთ რა არის ხელისუფლება? არ არის მხოლოდ უფლება. ხელისუფლება არის თავგანწირვა, ვალდებულება და ეხლა თუ კარგად უნდა ოჯახში ცხოვრება ჩვენ ხარჯზე, ესე აღარ გამოვა ირაკლი რა. და არც მისცემს ოფიციალური დასავლეთი ამის საშუალებას. ამასაც არ აპატიებს. ისე რომ იმიტომ ვამბობ, ჩვენ იმედი უნდა გქონდეს ხალხის და ხალხსაც გქონდეს მათი იმედი. აი რას ნიშნავს ახლა, იმიტომ რომ თვითონ კარგად იცხოვრონ, ამიტომ ჩვენ ასე დღეში უნდა ვიყოთ? რა გვინდა ეგეთი ხელისუფლება, ვის რა სჭირდება? ნინო, 30 აპრილს ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც იყო ეკონომიკური, ეს იყო მოთხოვნა, რომ ქვეყნამ დააწარმოს სუვერენული ეკონომიკური პოლიტიკა, ზუსტად ეს მოიცავს ამას. მე პირადად მაქვს ეს ნამუშევარი და დათვლილი მაქვს. 5-6 წელიწადში შეიძლება გაორმაგება ქართული ეკონომიკის და 10-11 წელიწადში გასამაგება. ამისთვის საჭირო 10 წელიწადი დაკარგეს, არაფერი არ გაუკეთებია რა. ხო, აი წელს ელოდებიან, რომ 7600-დან $8000-მდე იქნება მთლიანში და პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე.
ჩვენ იმისთვის რომ ვიცხოვროთ ღირსეულად და ღირსეულად დაფინანსდეს განათლება, კულტურა, სპორტი, ჯანდაცვა, ამისთვის საჭირო არის მთლიანში და პროდუქტი $20,000 სულ მოსახლეს. Ამ შემთხვევაში სახელმწიფო ისთვის არსებობს რომ კარგი ჯანდაცვა იყოს, კარგი განათლებაც, ანუ ადამიანის გარშემო ჰუმანიტარული სფერო იყოს და სოციალური ეკონომიური ყოფა უზრუნველყოფილი. Ამისთვის არსებობს სახელმწიფო. Შესაბამისად, აი ეს $20,000 არის საჭირო. Ანუ რეალურად გვჭირდება გასამაგება ეკონომიკას. Რაც შესაძლებელია ძალიან მარტივად, თუ ჩვენ მოვახდენთ ყოველ წელს. Სოფლის მეურნეობის აღორძინება უფრო ასეთი ძნელია. ყოველ წელს მილიარდ ნახევარი, ანუ იდეალურ შემთხვევაში $2 მილიარდი ინვესტიციას მრეწველობაში. Ამ შემთხვევაში ეს 5-6 წელიწადში გაორმაგდება ეკონომიკა და 10-11 წელიწადში გასამაგდება. Კაი, ახლა მრეწველობა მითხარი უბრალოდ, მომისმენ რესტორნის გახსნა მრეწველობა ალბათ. Ესე იგი რესტორნები და ჰოტელები რო იხსნება, ხო? რაღაცა სასტუმრობა ეგ არ არის მრეწველობა. Მრეწველობა არის ქარხნები, ფაბრიკები, მითხარი ერთი სად რა აშენდა. Ანდა იგივე სოფელში, ხო? სოფლის მეურნეობის აღორძინება ნიშნავს გლეხი რო არის უკვე დასაქმებული, мотиваცია აქვს და ის არის კარგად თორე ხა. Დიდრების გაერთიანება ზოგს რო ღვინის ფაბრიკები და ისინი აქვს და ეს არ არის რა სოფლის მეურნეობის აღორძინება. ღვინო მრეწველობა. Ხო, და სოფლის მეურნეობა, იცი რა, ეს უნდა იყოს ყველასთვის, ეს უნდა გლეხი ხა კომუნისტები, ხო? აი კოლმეურნეობები რო ქონდათ, ხა მშიერი კოლმეურნე მართლა თუ ზარმაცი არ იყო. Ნუ დაარქმო კოლმეურნეობას, დაარქვი კოოპერატივები, ოღონ გლეხზე გათვალე, ვიღაც დიდრებზე კი ნუთლი. სოფლის მეურნეობის განვითარება ცალკე გამორიცხულია. Სოფლის მეურნეობის განვითარების დაგეგმა უნდა მოხდეს კვების მრეწველობასთან ერთად. Იმიტომ რომ კვების მრეწველობა არის მთავარი დამკვეთი გლეხისთვის, ფერმერისთვის. Აბსოლუტურად გეთანხმები. Იმიტომ რომ სეზონურად შე რომ მოყავს დაუშვათ ხახვი და 50 კაპიკად ვერყიდი, ამით გაკოტრების გზა მხოლოდ, მაგრამ ის ხახვი კონსერვებში რო გამოიყენებ და პრობლემა არის და იყო, ხო, გახსოვს გორში როგორ იყო, მაგალითად გორის უამრავი ქარხანა ისინი იყო რა, ქარხნები თუ ფაბრიკები რა ერქვათ, ის რა ქვია, წვენების, კომპოტების, ჯემების, წნილი, არ ვიცი, ყველაფერს იყენა, არაფერი არ იმაშავდა. 1988 წელს საქართველოში ესე იყო. საქართველო უშვებდა 18 მილიარდ კილა კონსერვს. მადლობთ. 18 მილიარდ კილა კონსერვს, რომელთაც ამარაგებდა, რა ვიცი, 300 მილიონი ბაზარს და გადიოდა ალბათ კიდე საზოგადოებაში. რომელი წელი იყო ეგ? 1988 წელს. უზარმაზარი ციფრია 18 მილიარდი კონსერვი, პირობითი კონსერვი, ანუ იქ შეიძლება ხელფაფა ყოფილიყო. ყველა პირი აბსოლუტურად კი, კი. Და სხვათაშორის ამზადებდა ამავე რაოდენობის ქილას, ანუ ტარას, შუშის ტარას, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში აგრძელული იყო ეს რაღაცა პლასტიკები და ესეთი. ხო, ადამიანზე. არა, მართლა და თუ გახსოვთ. სასაცილოა. თუ გახსოვთ პარკებია, ცელოფანის პარკებიც არის. არის. რო აგრძელული იყო და ეხლა. რა ერქვა იმას? სეთკები თუ რაღაცა გავა. ავოსკა. ხო, ავოსკა. ამიტომ ეს ჩვენ მაგარი ქვეყანა გვაქვს, ძალიან აი მარტივად შეიძლება ყველაფერს დაქოქვა. ეხლა რო უნდოდეს მართლა ევროკავშირში ჩვენ იქ მიიღება და ასე დაგეგმილი კონდეს, ამას მოგცემდა იაფსეს გზელვადიანს, რომ ეს განმავითაროთ. აი ყველაფერს არა რაღაცა ნიშობრო, აი კვების მრეწველობა, აგროსფერო, სათფურების. აზერბაიჯანმა გააკეთა 1500 ჰექტარი ინდუსტრიული სათფური. ყაზახეთმა გააკეთა 1870 ჰექტარი ინდუსტრიული სათფური. საქართველოს რამდენია ცით ინდუსტრიული სათფური? 45 ჰექტარი. საერთოდ არის. ხო, აი ეს ნიშნა ხა თვითონ ისეთი სიტუაცია გქონდა ჩვენ. ხორბალე მოიყვანეს, ხა ვაჟეოთარაშვილი იყო და ის თვითონ მიწაზე მუშაობს, იქ ცხოვრობს ქვემო ჭალაში. ხორბალე მოიყვანეს გლეხებმა და 50 თეთრზე ჩამოიყვანეს და ხა წამოიდგინა და ამ დროს პურს ვერ იყიდი, საშინელება 3 ლარი, 2 ლარი ღირს საქართველოში პური და ნუ აი ყველაფერია პურის გარდა. და ეს ახლა ვის უნდა მოვთხოვოთ? კაი, ამერიკა, ნუ ეს ყველაფერი კი ცუდია, მაგრამ მე ხო ხელისუფლებასთან მაქვს ეს პრეტენზია. თუ ამას ვერ აკეთებ, აბა ახლა ფადიასლის რომ მოერევი და იმას ხაბეიშულს, ეგ არის შენი ხელისუფლება, გაცო? და იქ ვიღაცა გიჟი გამოდის და ამბობს, არ უნდა გარუსება, როგორ უნდა და ვინ უნდა გაგარუსოს ფენების აღდგენით ერთ ძალიან. Ну, რა ვიცი, ჯერჯერობით ეს ხელისუფლება არის ამ გლობალისტურ ნარატივში მიყვება, გლობალისტურ ნარატივს, თუმცა რაღაცა კბილები გამოაჩინეს. ახლა
când premierul care va șuile gămodis, Aris rachteba economică, și tu economica și arape rachteba, sedie slitoni si tu. Ai ramina, kithot, ai Germania, ai Eurocafez, sau grob, de tam e sub picro, pro, ai Germania, e Britanetii, da, da, saprangeti, da, sa potrivit, na, maici, Germania, Merkelis, Helsi. Dacă o să pentru nerta, da, da, imzime situația, da, sau groberul, sa prangeci, da, Germania, și Germania, le vede prangevi, și le vede cum se rezolvă și alian. Ai es hom, iho, matinara TV, Eurocafez. Da, i matfer gauzles, n-am de nimic milion de lei, ce n-au avut cu tiza lor, dar ce n-i l-ho. Da, matfer gauzles, ai esar, ai etil trioba amastan ședere, bit, itira, ce n-ar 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 Da, șeanț de sucolă normalul Adamian. Cartul s-a zis, ima Adamian, are cartul s-a zis, scoroz de vistisa, sam șobluia sa cartul. Da, ai amasra ucot, nahe logo dangri, ehe, dres, anda dres la drumarul bașcar, Germania, Argia, e sa amadgonia, trumidia, nigde, gara riese. Hillary Clinton este situată Beuri, Germania, America și de Beuri, America, Germania și cadetanul, industria de Ungrie. E sare cargi, dar ce în raunda mocțen, ideologii urat, ai ies momente, bihoile s-a interesat, dar aici martla interesat, s-a cartulos, musa clubi, sunt ides națels, Irakli. Ese arari, ese arari, ese arari, ese Europa, gunda, dres, ha, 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 Anul român s-a trăit, a cât fărăs mi-cărzoi băși, vei da-ți de brals copiricit. Da, ești și echit hua, e cu aseti. Tu s-a pierzonet, tatga, ești scriu, abhazat izda, schinvalis da vruneba, am eu rescriu, NATO-s da euro ca și rice, ruba român s-a ricev, e cât hebe ca atfelis. Samus de 3% pa RCR-ul, RCR-ul de Abhazetii de Samarčevlu Vatmaun. SR-i sa im padiasli... Im isi gamut zahil. Hidri padiasli spasuhi. Vimaz vine kitheba sa ertu, trai vine, ar eras car nu adnes ca kutu. Rau, e sakat poz mokalak varu idzak, elbat pasporti ai bol, rogor cidze. Rau, ici, mera bratu, sakartulos mokalak eba, ca mu artuz da. Padiasli sakartulos mokalak, erga ii. Paradox se bishkua ca nahan, Anda is paradoxia, orha, uzdeux mai, prezident Pici, repsho, amdena, ahagazda, Charles Katma, Pici, da, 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 Ძალიან გაამწვავოს, თუ ამის საჭიროება დადგება შემოდგომაზე. Და ერთ-ერთი ჰიპოთეტური სცენარით, მან ჯარს უნდა მიცეს რაღაცა ბრძანებები, არ ვიცი რა. მაგრამ ჩვენ ვიხილეთ ასევე, რომ თავდაცვის მინისტრმა ჯერ პრემიერი დაასახელა და შემდეგ პრეზიდენტი. ეს იყო კაფეო მესიჯი, რომ კრიზისის დროს მას ჯარი არ მოუსმენს და სწორსაც გააკეთებს, იმიტომ რომ ეს არ არის ადეკვატური ქალბატონი. Მე სამჯერ შევხვდი მას. Პირველად 2011 წელს მასთან ვიყავი სახლში, მისმა მეუღლემ დამპატიჟა ჯანრი კაშიამ და ჰქონდა რამდენიმე ქართულს ასეთი ინტელექტუალური საუბარი და შემდეგ მოვიდა ქალბატონი ზურაბიშვილიც, რომელმაც რა ვიცი რაღაცა ამ ინტელექტუალურ საუბარში ესეთი ზერელე მონაწილეობა მიიღო, გამიკვირდა მე ჩავთვალე, რომ ალბათ დაღლილია სამსახურიდან მოვიდა, გაეროში მუშაობდა მაშინ ირანის ზედამხედველობის კომისიაში.
Şemdek, acrăgătă, majoritatea tăcere de câinsta, să zică doi băsnașe cu drăi. O, icat scăuge bari răgătă, bise obrata. Bolos, ce uchtit, aș să zică doi salmandrii nu s-au buda, meda, câte ori profesori vicavit, bise obrata. Aș Washingtonis consensusis, vada primul evi. Am zis comentarii da, că taro, es o post, post sabcota. Ai dezustabilizat informația, am avut scuze, m-a trecut și era rusă, ce unde certa, nu s-a mutat, am avut avea probleme. Ho, ez, omis drus, sunt artuli, knebă, magazin, ca tot. Ești gactul, da, na fajan, în Britanie, ti se urta, Germania, nu are sa obrebi, am zis, e ghicer informația, ga. Ara, scuada scuada informația, ma ca nu congratulă, trai, knebă, rogul, knebă. Da, rogul, picrop, mali dam tau de vă, conflicte. Mă picroprom, Bidenis administrația, sunt dat 8 de sro, activuri paza da srudes, s-a dat mart aprilamde, imitor mele arceune pe America și s-a arceunat, mugebeli umit gaspom, mi-a spus am gebenic. Dar în ce nu n-a hoteha. Anu, ești rezume, ești teru, ești supleva, gonzi, unde mă gus, halhe si medicon, deci nu, unde gadați, uite. Are, asta e slapara cu veneha, bolo, tu ai bizda, bolo, slizgan malo, ba și izga, că tu nu vreau să fac. Poate ar fi cipta, bolo, guapo, se. Tidi mazlova, s-a interesat analizistul, schem și dobovit, mă mol, șabatam de nahondis.